place where all things are possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Assalamu alaikum wa rahmatullahi wa barakatuh. Bu işin üzerine gideceğimizi ратифицировать подготовленный для подписания договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. რობოტიზაცია რა შესაძლებლობებს აჩენს და რა გამოწვევები ახლავს თან ავტომატიზაციას თანამედროვე სამყაროში. საქართველო რუსეთის წინააღმდეგ. საქმე ნომერი 2. ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ 23 მაისს მხარეების მოსმენა დაასრულა. მოგესალმებით, ეს 42 პარალელია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. როგორც ბოლო გადაცემისას დაგპირდი, ჩვენ გავიმგზავრეთ სტრასბურგში, სადაც გაიმართა შემაჯამებელი სხდომა საქმეზე საქართველო რუსეთის წინააღმდეგ ნომერი 2, სადაც 17 მოსამართლისაგან შემდგარმა დიდმა პალატამ მოისმინა მხარეთა საბოლოო სიტყვები და შემდგომ უკვე გავიდა სამსჯელოდ თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ის. სტრასბურგიდან რეპორტაჟს ოდნავ მოგვიანებით შემოგთავაზებ, მანამდე კი გვინდა გესაუბროთ ერთ ძალიან საინტერესო საკითხზე, რობოტიზაცია. ტატო ხუნდაძე მოგითხრობთ იმის შესახებ, თუ რა შესაძლებლობებს აჩენს ავტომატიზაცია თანამედროვე სამყაროში და ასევე რა გამოწვევებს აჩენს ის დასაქმების ბაზარზე. ავტომატიზაცია და რობოტიზაცია უამრავ სიკეთეს მოუტანს კაცობრიობას. თუმცა იგი ასევე აჩენს მრავალ კითხვას და დილემას. თავარი კითხვა, რაზეც ბევრს საუბრობენ თანამედროვე მეცნიერები, არის შემდეგი: დაიკავებენ თუ არა ჩვენ სამუშაო ადგილებს რობოტები? თუ კი ადრე ქარხანა და ფაბრიკა იყო დასაქმების ადგილი, დღეს უკვე დასაქმების ადგილი არ არის. მაგრამ საქართველოშიც რო აშენდეს ახალი ქარხანა ან ფაბრიკა, იქ იქნება 10,000 რობოტი და 5 ინჟინერი, იმიტომ რომ სხვანაირად ანუ ჩვენ ადამიანები ვეღარ უწევენ მექანიკური სამუშაოს შესრულებისას კონკურენციას რობოტებს. მანქანა ადამიანზე უკეთ ააშენებს მანქანას, ეს ფაქტი არის. უნდა ითქვას, რომ ნებისმიერ ეპოქაში მოყოლებული მე-19 საუკუნიდან ავტომატიზაციას გააჩნდა მრავალი დადებითი მხარე. მაგალითად, ავტომატიზაციის შედეგად ხდებოდა ადამიანების ჩანაცვლება რუტინულ და საშიშ სამუშაოებში. ავტომატიზაცია უფრო მარტივსა და სასიამოვნოს ხდიდა ადამიანების ცხოვრებას. შორს რომ არ წავიდეთ, ავტომობილის შექმნამ თვისობრივად შეცვალა ადამიანთა ცხოვრება და გადაადგილება ბევრად უფრო მარტივი და კომფორტული გახადა. ავტომატიზაციას ყოველთვის თან ახლდა უარყოფითი მხარეები. მაგალითად, ავტომატიზაციის შედეგად მცირდებოდა სამუშაო ადგილები და ზოგ შემთხვევაში იზრდებოდა უთანასწორობა საზოგადოების სხვადასხვა ფენებს შორის. მანქანების მიმართ შიში კაცობრიობისთვის არ ახალია. მე-19 საუკუნეში არსებობდა ლუდიტების მოძრაობა, რომლის წევრებიც ქარხნებში დანადგარებს ანადგურებდნენ. ლუდიტებს მიაჩნდათ, რომ მანქანები მათი გაღარიბების მთავარი მიზეზი იყო. შემდგომში სწრაფი ინდუსტრიალიზაციისა და მექანიზაციის პარალელურად ეწყობოდა მუშათა აჯანყებები და პროტესტები. კლასიკური ეკონომიკური თეორიის ერთ-ერთი დამფუძნებელი დევიდ რიკარდო თავდაპირველ ეტაპზე ცალსახად პოზიტიურად უყურებდა ავტომატიზაციის პროცესს. თუმცა თავის მაგნუმ ოპუსში პოლიტეკონომიის პრინციპების მესამე გამოცემაში ჩაამატა თავის სახელად დანადგარების შესახებ, სადაც იგი საუბრობს ავტომატიზაციის თანმდევ პრობლემებზე. ხანგრძლივი სოციალური ბრძოლების შედეგად კაცობრიობა გარკვეულ კომპრომისამდე მივიდა და ნაწილობრივ იპოვა კიდეც წამალი იმისა, თუ როგორ უნდა ემკურნალა ავტომატიზაციის შედეგად წარმოშობილი პრობლემებისთვის. მაგალითად, პირველი ეს იყო სამუშაო დროის შემცირება. თუკი მე-19 საუკუნეში მუშები საშუალოდ 16-18 საათამდე მუშაობდნენ დღე-ღამეში, დღეს მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში 8 საათიანი სამუშაო გრაფიკი ნორმად არის მიჩნეული. მეორე, შეიქმნა კეთილდღეობის სახელმწიფო, რომლის მიზანია სიმდიდრის, მათ შორის ავტომატიზაციის შედეგად წარმოქმნილი დამატებითი ღირებულების გადანაწილება. გარდა ამისა, კეთილდღეობის სახელმწიფო უზრუნველყოფდა სტრუქტურული იმუშევრობის აღმოფხვრას, დასაქმების პოლიტიკისა და ინდუსტრიული პოლიტიკის მეშვეობით. დღემდე სახელმწიფოები თავად ქმნის ან ხელს უწყობს ახალი დარგების წარმოქმნას და ასევე ადამიანების გადამზადებას ამ ახალი სექტორებისთვის. რეალობა იცვლება. თუკი მანამდე ეკონომისტებს და პოლიტიკოსებს შეეძლოთ რობოტიზაციის თანმდევი პრობლემების მართვა და საზოგადოებას შეეძლო ამ პროცესის თანმდევი სიკეთეების სარგებლობა, 21 საუკუნეში ხელოვნური ინტელექტის დაბადებასთან ერთად ეს პროცესი უფრო სწრაფი და ამავე დროს უფრო რთული გახდა. McKinsey Global ინსტიტუტის კვლევის მიხედვით, უკვე დღეს
ადამიანური სამუშაოების 50% ექვემდებარება ავტომატიზაციას. თანამედროვე ტენდენციების მიხედვით 2030 წლისთვის არსებული სამუშაოების 30% დაექვემდებარება ავტომატიზაციას. ამ კვლევის მიხედვით უახლოესი 10 წლის განმავლობაში 400-დან 800 მილიონ ადამიანს მოუწევს ახალი პროფესიების მოძებნა, რომელთაგან ზოგიერთი მათგანი ჯერ არ არსებობს. დილემა უმუშევრობის რაც არის, ლაპარაკი აქ უბრალოდ იმაზე საუბრობენ, სხვა აქცენტები უნდა დასვათ, ანუ როცა ადამიანი სწავლობს, ხო, სხვა რაღაცას უნდა მიაქციოს ყურადღება. რა არის რაღაცები, ანუ მაგალითად ჩვენ ჯერჯერობით რობოტებს ვჯობდივართ კრეატიულობაში. რობოტს კი შეუძლია სხვა რობოტის აწყობა, მაგრამ რობოტს არ შეუძლია რობოტის გაუმჯობესება, ხო? ანუ ეს ადამიანს შეუძლია პროგრამებს, მექანიკურ მოწყობებს არ აქვს გამონათებები, ხო? აი ადამიანმა უცებ რომ ვახ, რა მაგარი იდეაა, ხო? ანუ ახალი იდეები მათ არ უჩნდებათ. და შესაბამისად მომავალში დიდი დეფიციტი იქნება კრეატიული ადამიანების, რომელსაც შეუძლია შექმნას, გააკეთოს ისეთი რაღაცა, რაც ჯერ არ არსებობდა. და ამ ჩემი აზრით ეს ძალიან კარგი არის, ანუ აღარ მოეთხოვება ადამიანს მექანიკური შრომა. რობოტიზაცია სხვადასხვა დოზით შეეხება განსხვავებულ პროფესიებს. მაგალითად, ყველაზე მარტივად ჩანაცვლებადი პროფესიებია: ტელემარკეტერი, სესხის ოფიცერი, მოლარე, ტაქსის მძღოლი და სწრაფი კვების მზარეული. ავტომატიზაცია ნაწილობრივ შეიძლება შეეხოს ისეთ პროფესიებსაც კი, როგორიცაა იურისტი და ბუღალტერი. რობოტების დახვეწასთან ერთად იმის ზრუნებაც კი გაჩნდა, რომ რობოტებმა სექსუალური პარტნიორებიც ჩაანაცვლონ. Sophia, can I be honest with you? I don't know if it's the island air, you know, or the humidity, or you're just so easy to talk to. You know, you got a clear head, literally. I think we can be friends. Let's hang out and get to know each other for a little while. You're on my friends list now. Yeah, I read that wrong. რობოტებისგან შედარებით დაცულია ისეთი პროფესიები, რომელიც მოითხოვს კრეატიულ აზროვნებას, ადამიანებთან ურთიერთობებს და სამეცნიერო მიდგომებს. მაგალითად, ჩანაცვლებისგან დაცულია ქირურგების და ფსიქიატრების პროფესიები. იგივე შეიძლება ითქვას მეცნიერებზე და მსახიობებზეც. ყველაზე ნაკლებად ჩანაცვლებად პროფესიათა ჩამონათვალში შედის მღვდლობაც. თუმცა, როგორც ბრიტანული გამოცემა Guardian-ი წერს, უკვე არსებობს ისეთი აპლიკაციები, მაგალითად Confession-ი, რომლებიც ცოდვების დადგენის ელექტრონულ მეთოდს გვთავაზობს. როგორ იქნება სამყარო 20-30 წლის შემდეგ, როდესაც ხელოვნური ინტელექტის განვითარების პარალელურად უამრავი სამუშაო ადგილი ჩანაცვლდება? ამაზე ცალსახა პასუხი არ არსებობს. ერთი რამ ცხადია: რობოტები ჩაანაცვლებენ უამრავ სამუშაო ადგილს, თუმცა შეიქმნება მრავალი ახალი პროფესია. მაგრამ ის, თუ როგორ გადანაწილდება რობოტიზაციის შედეგად მიღებული სარგებელი მთლიან საზოგადოებაზე, მე-19 საუკუნის მსგავსად 21 საუკუნეში ესეც პოლიტიკურ ბრძოლაზე იქნება დამოკიდებული. ახლა კი როგორც დაგპირდით რეპორტაჟი სტრასბურგიდან. La cour. Please be seated. I declare open the public hearing on the merits in the case of Georgia versus Russia number 2. Personalურად ჩემთვის ეს საქმე ძალიან მნიშვნელოვანი და აღსანიშნავია. იმდენად რამდენადაც ამ საქმისაკენ, ამ მოსმენისაკენ მე მოვდიოდი მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრების განმავლობაში და კარიერის განმავლობაში, რადგან თვითონ იურისტი ვარ
მომიწია 90-იანი წლებიდანვე, 91 წლიდან კონფლიქტების საკითხებზე მუშაობა და ყველა ჩვენი მცდელობა მიმართული ჩემი თაობის, ჩემი სხვების მიმართული იყო იქით, რომ დაგვეტოვებინა, შეგვექმნა ისეთი რაღაც, რაზეც შემდეგი თაობა მოსულიყო, ისევ გაეგრძელებინა ეს დანატოვარი, ყველა ამ კარიერული თუ ცხოვრებისეული ნაბიჯების შემდეგ მოხდი იუსტიციის სამინისტროში და ამისათვის მადლობელი ვარ იუსტიციის მინისტრის და ჩემი თანაგუნდელების, ჩემი კოლეგების, რამაც შესაძლებლობა მომცა ის, რაც დაწყებული იყო და დაუმთავრებელი 90-იანი წლებიდან დამესრულებინა იუსტიციის სამინისტროს შემადგენლობაში. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო. დღეს ამ შენობაში გაიმართება დასკვნითი სხდომა საქმეზე საქართველო-რუსეთის წინააღმდეგ ნომერი 2. მხარეები საბოლოოდ წარმოადგენენ საკუთარ პოზიციებს, საკუთარ მტკიცებულებებსა და არგუმენტებს, რომლის შემდეგაც 17 სამართლისაგან შემდგარი დიდი პალატა იმსჯელებს იმაზე, თუ რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ამ საქმეზე. როგორც ალბათ სათაურიდან მიხვდით, ეს მეორე საქმეა ჩვენი საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ. პირველი ეხებოდა 2006 წელს ქართველების ეთნიკური ნიშნით დეპორტაციას რუსეთიდან, რომელიც გადაწყვეტილია დასრულებულია, თუმცა დღემდე არ არის საბოლოო ჯამში სანქცია მიღებული სასამართლოს მიერ. რაც შეეხება მიმდინარე საქმეს, იგი უაღრესად მნიშვნელოვანია, რადგან მას ემყარება ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის სამართლებრივი საფუძველი. First question for the court is whether the alleged violations fell within the jurisdiction of the Russian Federation, as that term is understood in Article 1 of the Convention. Specifically, whether the Russian Federation exercised authority or effective control over the territories where the violations took place at the time the violations took place. Თავარი საკითხი მაინც საბოლოო ჯამში ეხება რუსეთის მიერ ეფექტური კონტროლის დადგენის საკითხს. რა კომპეტენციის ფარგლებში შეუძლია სტრასბურგის სასამართლოს ეს დაადგინოს? ან რითი შეიძლება მან იხემძღვანელოს, იმიტომ რომ პირობითად რო ავიღოთ ის კონვენცია ამის დადგენის შესაძლებლობას არ აძლევს, რა არის ის კომპეტენცია, რომლითაც სტრასბურგის სასამართლოს შეუძლია დაადგინოს ეს ფაქტი? ეს არის პრინციპი ეფექტური კონტროლის, რომელიც ჩამოყალიბდა და ჩამოყალიბებულია სასამართლო პრაქტიკის მეშვეობით. სასამართლო პრაქტიკაში გამოიკვეთა ეს პრინციპი, ეს იმას ნიშნავს, რომ სასამართლო პრაქტიკის საშუალებით, პრეცედენტული სამართლის საშუალებით დამკვიდრდა ეს მთელ რიგ საქმეებშია, ეს არ არის ახალი პრინციპი. გასაგებია, ხო? სად არის პრეცედენტი ამისი თუ გახსენებთ? ბოლო ყველაზე შესაბამისი მაგალითად არის ილაშკუ მოლდოვისა და რუსეთის წინააღმდეგ. ილაშკუში სხვათა შორის სასამართლო ლაპარაკობს ეგრეთ წოდებულ გადამწყვეტ ზეგავლენაზე, decisive influence, რაც რუსეთის ფედერაციას ჰქონდა დნესტრისპირესთან დაკავშირებით. საბოლოო ჯამში შეიძლება ამას, აი ამ პირობითად თუ ამ ფორმულირებას დაეთანხმება სასამართლო და მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, უწოდოთ, რომ ეს არის გარკვეული თვალსაზრისით, აი ტერმინი ოკუპაციის დაფიქსირება სამართლებრივად. ერთგვარად კი, თუ ჩვენ ლაპარაკობთ საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის ფარგლებში იმ მოვლენებს, რასაც ჩვენ უწოდებთ ოკუპაციას, მაშინ საკონვენციო ფარგლებში, კონვენციის, ადამიანის უფლებათა კონვენციის ფარგლებში იგივეა ეს ეფექტური კონტროლი. Important allegation in this case is that Russia fired an Iskander missile at the central square in Gori on the 12th of August 2008, killing amongst others the Dutch journalist Stan Storemans. Given that the attack happened as Georgian forces had left Gori and as Russian forces were arriving, we can guess who fired the mortars, given Georgia's consistent response to Russia's advance, even as it proceeded through Georgian villages where they fired cluster missiles. However, Georgia and its allies did their best to blame Russia. ერთი ეპიზოდი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეპიზოდია
ამ საქმეში არის ეს ისკანდერის გამოყენების საკითხი. რუსეთის მხარე არათუ არ ამტკიცებს, როგორც ეს ჩვენმა დამცველმაც აღნიშნა ამ მოსმენაზე, რომ თქვათ ან სამხედროების წინააღმდეგ გამოიყენა ან რაღაცა, მიუხედავად იმისა, რომ სხვას არ შეეძლო მისი გამოყენება, ამ იარაღის გამოყენება. არამედ ის უბრალოდ გამორიცხავს მთლიანად ამ იარაღის გამოყენების შესაძლებლობა. როგორ ფიქრობთ, რატომ ცდილობს ის ზოგადად ფაქტის უარყოფას? ეს არის სწორხაზოვანი დაცვის სტრატეგია. თანაც ისეთი, რომელიც როგორც თქვენ აღნიშნეთ, უფრო ამახვილებს ყურადღებას მათი მხრიდან სისუსტეებს, იმიტომ რომ თუნდაც რომ მოეყვანათ რაიმე არგუმენტი, რომ იქ იყო სამიზნე სამხედრო ობიექტი ან სამხედროები, მაგრამ შემდეგ უნდა დაემტკიცებიათ პროპორციულობის ტესტი. ალბათ იქაც გაიხლართებოდნენ, აქედან გამომდინარე არჩიეს, რომ ესეთი ყრუ უარყოფის მდგომარეობაში გადასულიყვნენ. The only evidence was purported photographs of the scene and of pieces of the missile, and much of that initial material has disappeared from the internet. But some is preserved in a report on Mr. Storuman's death by his Dutch TV channel in 2009. So quite plainly, this video is fake. First, I would like to ask you about your documentary because the Russian side said that all the footages that prove that the Iskander was used on 12th of August 2008 was false and fake. It's incredible that they call it fake, that there was an Iskander missile landed on the Gori Square. I understand why they deny it, because it's a unique missile that was only under the responsibility of the Russian forces. So they deny it, but how do they deny it? They leave out hundreds of pieces of the Iskander missile that have been found on and around the square, and they pick out just one piece of evidence, a film of one piece of evidence that was found under rather suspect circumstances. But even if that is true, even if it was suspect, it still doesn't deny the hundreds of pieces of the Iskander missile that had been found on and around the Gori Square. The Russian delegation doesn't even mention this. And as far as I'm concerned, you only need one piece of the murder weapon to prove the existence of the murder weapon. And in this case, the Iskander was the murder weapon, delivering the cluster ammunition on the square. It's a war crime to launch a missile towards the center of a town, at that time 20 kilometers behind the front lines, just an hour before the official ceasefire would be signed. There was no military reason to aim the missile at a town that had been evacuated the night before. It was a ghost town. Nonetheless, the Russians decided to hit the center of the square in Gori. There was no military reason for them to do this, and therefore it was a war crime. No doubt about it. What was your feelings today on the hearing? I found it difficult. I was flabbergasted because the line of defense was so absurd that it's difficult to accept. I can assure you, and I was on the square, this is not fake evidence, the Iskander missile landed on the square, bringing to explosion and a cluster bomb that killed not only Stan Stormans, my colleague, but seriously wounded my Israeli colleague. Even I have parts of the cluster ammunition in my arms and legs, but it also killed 12 Georgian civilians on the square and wounded even more. That would be the case if Russia were saying, yes, we did bomb that village, and we bombed it because there was a military target right in the middle.
And we know that the civilians were going to get killed, but we took a view that that was such a high-value military target that there was a proportionality, an acceptable level of civilian casualties as collateral damage, and then it would be a proportionality analysis. But we're not in that decision because their strategy has been to deny and obfuscate and throw as much confusion as they hope that they can. რუსეთის გამოსვლის დროს მთელი მათი გამოსვლა იყო აგებული იმაზე, რომ ერთის მხრივ მოეხდინათ ჩვენი მტკიცებულებების დისკრედიტირება, რომ ეთქვათ, რომ ეს ყველაფერი გაყალბებულია, ან და ვთქვათ თვითონ საქართველოს ხარემ დაბომბა რაღაც ტერიტორიები, რაღაც ასე შემდეგ. მეორეს მხრივ მუდმივად ცდილობდნენ აქეთ დაედოთ ბრალი რაღაც გარკვეულ ნაწილებში და თუ ბრალსდებ, ალბათ უფრო კორექტული იქნება სადღაც სასამართლოში ამის შესახებ იყოს ჩივილი. როგორც სახელმწიფოს მათ სრული უფლება ჰქონდათ, თუ ისინი თვლიდნენ, რომ საქართველოს რაიმე გადაცდომა ჩაედინა 2008 წლის ომის განმავლობაში, ესარგებლად იგივე უფლებით, რითაც ისარგებლა საქართველოს და შემოეტანათ საჩივარი. მაგრამ ის ფაქტი, რომ მათ მხოლოდ რიტორიკის დონეზე განაცხადეს და ეს არ გაუკეთებიათ, მიუთითებს, რომ მყარი არგუმენტი ამ მხრივად არ არის. Mr. President, may I just say this in wrapping up? This litigation represents a significant challenge for the court and a test of its unimpeachable reputation for independence from political interference. It's an open secret that Russia has been lobbying in public and in private for a favourable outcome, mumbling dark threats that it will de-ratify the convention and starve the court of funding if the case goes against it. It seems the Kremlin hopes somehow to pressurise the court into a ruling that flies in the face of the evidence, or at least to bolt together some face-saving judgment of Solomon. And if that is indeed their political calculation, then they are reckoning without this court's well-deserved reputation for fearless and objective adjudication, regardless of the political consequences. There is no middle ground in adjudicating this case. The evidence is all one way. This case calls upon the court to demonstrate that it is capable of dealing fully and faithfully not just with cases involving the fine-tuning of domestic administrative law in Western Europe, but also with cases involving gross human rights violations committed on a mass scale in the eastern reaches of the continent. That is this court's mandate, and it's its clear duty, and it is the standard against which the credibility of the court's judgment will be evaluated. The standard of proof has more than adequately been met. There is plainly a coexistence of sufficiently clear facts and sufficiently strong inferences, establishing both the existence of an administrative practice and the commission of widespread violations. Mr. President, Georgia is confident that the court will reflect this in its judgment. საკმაოდ ერთი შეხედვით პოლიტიკური განცხადებები გააკეთა, როდესაც სასამართლოს მიუთითა, რომ არსებობს რუსეთის მხრიდან შანტაჟის შესაძლებლობა, მოსყიდვის შესაძლებლობა, ასე შემდეგ და სასამართლოს თითქოს მოუწოდა, რომ არ წამოეგოს ამაზე ყველაფერზე და მიიღოს საკუთარი რეპუტაციის და იმიჯის შესაბამისი გადაწყვეტილება. ამის საფრთხე დაინახა მან და იმიტომ ილაპარაკა ამაზე ყველაფერზე, თუ რისი პრევენცია იყო ეს. არავით არ მითითება, უბრალოდ ჩვენ გამოვთქვით მყარი რწმენა, რომ სტრასბურგის სასამართლო იქნება მოწოდების სიმაღლეზე და როგორც არაერთხელ განმიცხადებია, დაადასტურებს იმას, რომ არის უზენაესი არბიტრი ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით ევროპული საჯარო წესრიგის ფარგლებში. I thank the parties for their submissions. The court will now deliberate on the merits. The judgment will be delivered later. The parties will be informed of the date of delivery. I declare the hearing closed.
2018 წლის 23 მაისი. მოსმენა დასრულდა, შეიძლება ითქვას, სასამართლო პროცესი დასრულებულია საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ საქმე ნომერი 2. მოსამართლეები გავიდნენ გადაწყვეტილების გამოსატანად, პროცედურულად გადაწყვეტილება დღეს მიიღება, თუმცა მის გასაჯაროება შეიძლება რამდენიმე თვე დასჭირდეს. ჩვენ კი იზღად აგვშენია მოთმინები დაველოდოთ გადაწყვეტილების გამოცხადებას, რომელზეც როგორც მოსამართლე თავმჯდომარე მოსამართლემ გვამცნო, შეატყობინებს ხარეებს როდის იქნება. გადაცემის ბოლოს უნდა შევეხოთ სირიის მიერ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის აღიარებას. ჩვენ ამ საკითხს განვიხილავთ რეზიკოიევასთან და შოთა თხელიძესთან ერთად. მეგობრებო, სირიის სახელმწიფომ, თუმცა მე მაინც მერთულება ამ სიტყვათ შეთანხმების ხმარება სირიის სახელმწიფო იქიდან გამომდინარე, რაც არის დღეს სირია. და აღიარა ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა ჩვენი ორი რეგიონის, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის. აი ამ აღიარებამ ნათლად წარმოაჩინა თუ რა ტიპის პერსპექტივა დგას აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მიმართ, რადგან ეს აღიარება მოხდა პირობითად რო ავიღოთ, ახლა თუ სირიის დღევანდელ მდგომარეობას გავითვალისწინებთ, მივხვდებით, რომ სირია მისი ხელმძღვანელის პოზიციიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ არალეგიტიმური, ლეგიტიმაციას მოკლებული ხელისუფლის მიერ არის აღიარებული დღეს ეს დამოუკიდებლობა და ეს აჩენს ზუსტად იმ პერსპექტივას, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. უпростоრეთ თუ პერსპექტივას. რას ფიქრობთ თქვენ? ეს აღიარება რომ მომხდარიყო 2008 წლის ომის შემდეგ, მაშინ ეს იქნებოდა მართლაც ასე ვთქვათ მძიმე დარტყმა საქართველოსთვის, იმიტომ რომ მე შევახსენებ მაყურებელს, რომ ასადის რეჟიმმა მაშინ რუსეთის ქმედებს ცხინვალის რეგიონში მხარი დაუჭირა და შეაფასა ეს როგორც აუცილებლობა. მაგრამ ამავდროულად ასადის რეჟიმი და მაშინდელი სირიული სახელმწიფო იყო თურქეთის ახლო მეგობარი სახელმწიფო, ის იყო ხმელთაშუა ზღვის კავშირის წევრი, მას ჰქონდა 4 ზღვის ინიციატივა, რომელსაც დიდი ესე ვთქვათ მოწონება შეხვდა ბრიუსელში და ვთქვათ ევროკავშირის წევრი სხვა ქვეყნების დედაქალაქებში. სირიას ჰქონდა თავის კავკასიური პოლიტიკა, მაშინ ასადი ჩავიდა ბაქოში, ერევანში და ასე შემდეგ. მაშინ ეს იქნებოდა მძიმე დარტყმა. მაგრამ ეს ყველაფერი შეიცვალა 2011 წლის შემდეგ, როდესაც განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, როდესაც ასადი უკვე რეალურად არის, ასე ვთქვათ, პუტინზე, პირადად პუტინზე დამოკიდებული, ასადის რეჟიმი, ეს არის პირადად პუტინზე დამოკიდებული რეჟიმი და ანუ ეს აღიარება ჩვენ არ უნდა განვიხილოთ იმ კონტექსტში, რომ ვთქვათ, ასადს, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით ეზიზღება ახლა საქართველო და პირდაპირ ასე ვთქვათ, ძალიან უყვარს აფხაზეთი ან ეგრეთ წოდებული ცხინვალის რეგიონი, ეს აღიარება არის, ასე ვთქვათ, რუსეთისთვის თავის, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ მოწონების ცდილობა დაახლოებით იგივე სტილში, როგორიც იყო მაგალითად ვენესუელის ან ნიკარაგუის აღიარება, რომელსაც ასევე შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ მაინც და მაინც ვთქვათ, დიდი ემოციური ბმა არ ქონია საქართველოსთან და მის თუმცა მან ერთი ხაზი უნდა დაუსვათ, რომ ვენესუელის შემთხვევაში ეს არის სხვა პოლიტიკასთან, ამ ქვეყნების საგარეო პოლიტიკასთან დიდად დაკავშირებული, ასადის შემთხვევაში ეს არის პერსონალურად ასადის დამოკიდებულება პერსონალურად პუტინთან. ხო, ეს შეგვიძლია ცალსახავ ვთქვათ, რომ ანუ ასადის რეჟიმი დღეს ასე ვთქვათ, პირდაპირ არის დამოკიდებული პუტინზე, თუმცა აქვე შეიძლება აღინიშნოს ვთქვათ ირანის ფაქტორიც, რადგანაც მე ვერ ვიტყოდი, რომ მაგალითად სირიის მეორე, ასადის რეჟიმის მეორე მოკავშირე ირანი მაინც და მაინც ასე ვთქვათ დააფასებდა ასადის ამ ნაბიჯს, იმიტომ რომ ირანის პოლიტიკა სამხრეთ კავკასიაში ეს ეფუძნება სტატუს-კვოს და საზღვრების ურყეობის. უნდა აღვნიშნოთ ის აუცილებლად, რომ ეს აღიარება არ ყოფილა რაღაც სპონტანური აქტი, ან თუნდაც რამდენიმე თვიანი მუშაობის შედეგი, ეს იყო რამდენიმე წლიანი მუშაობის შედეგი, როდესაც 2015 წლის შემოდგომაზე რუსეთი ჩაერთო სირიის ომში, უკვე დეკემბრიდან იწყება აფხაზური და სირიული კონტაქტები და ამ წლების განმავლობაში ჩვენ ვხედავდით აფხაზების აქტიურობას, განსაკუთრებით ისინი ხშირად ჩადიოდნენ სირიაში და ჰქონდათ ადგილობრივ პოლიტიკოსებთან და პოლიტიკურ კლასთან კონტაქტები და ჩვენ შარშავ ნახეთ კიდევაც სირიის საგანმანათლებლო ორგანოს წარმომადგენლების ვიზიტი სოხუმშიც. მინდა კიდევ ერთ საკითხს შევეხო, გაჟღერდა ესე თქვა ეჭვები, რომ შეიძლება არაბულ სივრცეში სხვა ქვეყნებმაც გაიზიარონ იგივე ქმედება და აღიარონ აფხაზეთი. არაბული სივრცის თითქმის ყველა ქვეყანა არის ამერიკის პარტნიორი ან მოკავშირე, ამიტომ მათი მხრიდან ასეთი ნაბიჯის გადადგმა პრაქტიკულად გამორიცხულია.
არის მხოლოდ ორი ძალიან ასეთი სუსტი კითხვის ნიშანი, ეს შეიძლება იყოს ერაყი, სადაც ამერიკას არ აქვს იმდენი გავლენა და ლიბია, მაგრამ ერაყის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ქურთისტანის რეგიონული მთავრობა, რომელიც ბოლო პერიოდში დამოუკიდებლობისთვის აქტიურად იბრძვის, ამიტომ ერაყის მხრიდან ეს ნაბიჯი იქნება ცოტა ალოგიკური და რაც შეეხება ლიბიას, ლიბიის სახელმწიფო დღეს ფორმალურად თუ არსებობს რუკაზე, მას ხელისუფლებაც არ ყავს, მასზე გავლენა რუსეთს ისეთი არ აქვს, როგორც ასადის რეჟიმზე, არც ერაყზე, შესაბამისად არაბულ სივრცეში ჩვენ არ უნდა მოველოდოთ ახლო მომავალში აფხაზეთის აღიარება დამატებით ასე ვთქვათ. კარგით მეგობრებო, მოკლედ ამ საკითხზე ალბათ კიდევ ბევრი საუბარი შეიძლება ცხადია და სხვა სივრცეშიც ალბათ შეგვიძლია რომ გავაგრძელოს ეს საუბარი. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. გემშვიდობებით, შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შაბათს 42 პარალელზე 9 საათსა და 30 წუთზე.